Da Vinci anatolaps Georgi Kuerikashvilis miuchedavt imisa, rom premier-ministris gadadgomis shemdeg konstitutsiit martvel gunds shvitghiani fikris dro ezleva vrtseldeba informatsia, rom kartuli otsneba am dros ar gamoiqenebs, radgan Georgi Kuerikashvilis shemtsvleli uke sherchveuli khavt. Mtavrobis metavris kandidatura shesadzloa dghesats dasakheldes. Kartuli otsneba samshelot partiis tsentralur ofisshi 5 saatze sheigribeba. Mediashi uke vrtseldeba savaraudo kandidatebi pirvel versiat ganikhileba finansta ministri Mamuka Bakhtadze shesadzloa pirvelad sakartvelos istoriashi Şim Taurobas Kalma Uxelmsvanelos, eseris infrastrukturis ministris movalobis shemsrulebeli Mayats Kitishvili da kidev amave postze ganikhileba shinagan sakmeta ministris movalobis shemsrulebeli Georgi Gakharia. Ketvan Grigorashvili gagvatsnobs, vin sheizleba moirigos premieris savartseli. Ხავსტუარა უკვე შერჩეული ქართულ ოცნებას პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი, როგორც უკვე აღინიშნა, მიუხედავად იმისა, რომ გიორგი კვირიკაშვილის გადადგომის შემდეგ კონსტიტუციით მართველგუნდს შვიდდღიანი ფიქრის დრო ეძლევა, ვრცელდება ინფორმაცია, რომ ქართული ოცნება ამ დროს არ გამოიყენებს, რადგან კანდიდატი უკვე შერჩეული ყავს. ყველაზე ხშირად მედიაში პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად სამი მინისტრი სახელდება. პირველ ვერსიად განიხილება ფინანსთა მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი მამუკა ბახტაძე. ბახტაძე მინისტრის პორტფელი საქართველოს რკინიგზის გენერალური დირექტორობიდან ჩაიბარა, სადაც მის მოღვაწეობას ექსპერტები არც თუ წარმატებულად აფასებენ. მის საპრემიერო იმიჯის შექმნას კი ბანკების მისამართით გაკეთებულ ხმაურიან განცხადებებს უკავშირებენ. მეორე კანდიდატად სახელდება მაიაც კიტიშვილი, რომელმაც 2018 წლის 30 მარტს ჩაიბარა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის თანამდებობა. მანამდე კი 2012 წლის 1 ნოემბრიდან მუშაობდა საქართველოს მთავრობის კანცელარიის უფროსის თანამდებობაზე. მაიაც კიტიშვილი ბიძინა ივანიშვილის ფავორიტ მინისტრადაც ითვლება. მესამე კანდიდატი კი შინაგან საქმეთა მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი გიორგი გახარია, თუმცა დღეს მართველი გუნდის წევრები აქცენტს ძირითადად მამუკა ბახტაძეზე აკეთებენ. მე უჭერ იმ რეფორმას ხარს, რომელიც ფინანსთა მინისტრის რანგში განახორციელა ბატონო მამუკა ბახტაძემ, რადგანაც ეს ამ ქვეყნად შექმნილი ერთ-ერთ ყველაზე მძიმე პრობლემის დასარეგულირებად არის მიმართულიაც ეხება იმ ტვირთს, რომელსაც ჩვენი მოქალაქეები, განსაკუთრებით მათი ყველაზე მოწყვლადი ნაწილი ატარებს სხვადასხვა საფინანსო ორგანიზაციების ვალების სახით. შესაბამისად ბატონი მამუკას კანდიდატურა საკმაოდ სერიოზულად მოაზრება ამ პოზიციაზე, სიდან ვერ მოვიყვან ახალ ადამიანს, ჩემი აზრით ადამიანს უნდა ქონდეს გამოცდილება, ადამიანს უნდა ქონდეს შესაბამის კვალიფიკაცია და რაღაც გარკვეული რეფორმების, ასე ვთქვათ, წარმატებული რეფორმების დემონსტრებული ისტორია და შესაბამისად ჩემი აზრით ბატონ მამუკა ამ კრიტერიუმს აკმაყოფილებს. ვიმსჯელებ, თუმცა მე რამდენი წელიწადში ბატონ მამუკა არ არის ერთადერთი კანდიდატი. ბატონი მამუკა არის ძალიან ნიჭიერი, ძალიან ფართო ხედვის, ძალიან პერსპექტიული ახალგაზრდა, კარგი მენეჯერი. ეს მან როგორც ინოვატორმა კიდევ ერთხელ დაამტკიცა უკვე ფინანსთა მინისტრის პოსტზე, როცა ძალიან მოკლე დროში ძალიან საინტერესო ინოვაციები შემოვიდა ამ სფეროში და მიმაჩნია, რომ ალბათ ის ერთ-ერთი საუკეთესო კანდიდატი იქნება პრემიერ-მინისტრის პოსტზე. მე მის ბოლო ინიციატივებს ყოველთვის უჭერდი მხარს, ერთი მარტო იმიზეზის გამო, რომ ის ყოველთვის კონცენტრირებული იყო საზოგადოების იმ სეგმენტზე, რომელთანაც ასოცირებულია ყველაზე მეტი პრობლემები. ის, რომ ამ ადამიანს ჰქონდა სურვილი კონცენტრირებულიყო სწორედ ამ ტიპის პრობლემებზე, ეს ჩემში ფარდაჯერას იწვევდა. ნახოთ, როგორი იქნება მისი უფრო გრძელვადიანი ხედვა, იმიტომ რომ თუ ეს კანდიდატურა იქნება განხილული გუნდში, სხვა კანდიდატურებთან ერთად, უკვე ერთი კონკრეტული თემა ცადი ამ საკმარისი არ არის, აქ საჭირო როგორი გრძელვადიანი ხედვა, ასევე კონკრეტული სეგმენტების მიხედვით ხედვის ჩამოყალიბება. პრემიერობის ახალი კანდიდატის დასახელების შემდეგ დასახელდება მინისტრთა კაბინეტის ახალი შემადგენლობაც. მედიაში გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით თანამდებობებს ძირითადად გიორგი კვირიკაშვილის კადრები დატოვებენ: პირველი ვიცე-პრემიერი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილი, საგარეო საქმეთა მინისტრი მიხეილ ჯანელიძე, კულტურისა და სპორტის მინისტრი მიხეილ გიორგაძე. საგარეო საქმეთა მინისტრის მოვალეობის შემსრულებლის თქმით, მას გადაწყვეტილება უკვე მიღებული აქვს, თუმცა დაკონკრეტებისგან თავი შეიკავა. სრულად ვიზიარებ ყველა იმ განცხადებას, რომელიც გაკეთდა გუშინ ბატონ გიორგი კვირიკაშვილის მხრიდან ბრიფინგისას. მე ვფიქრობ, რომ მან იმაზე მეტიც გააკეთა მისი ხელმძღვანელობით საქართველოს მთავრობამ, ვიდრე მან ეს აღნიშნა კონფერენციაზე, და დარწმუნებული ვარ, რომ შექმნილია ძალიან მყარი საფუძველი იმისათვის, რომ მომავალი წარმატებები ჰქონდეს ამ გუნდს, ჰქონდეს საქართველოს, როგორც
როგორც საგარეო პოლიტიკის კუთხით, ისევე ეკონომიკური განვითარების კუთხით. თქვენ რა მოლოდინები გაქვთ? თქვენ დარჩებით თუ არა ამ პოზზე? თუ ელოდებით გუნდის გადაწყვეტილებას, ბატონო მიხელ, ამაზე რომ გვიპასუხოთ. ელოდებით გუნდის გადაწყვეტილებას თუ როგორია თქვენი მოლოდინი? დარჩებით თქვენი პოზიცია როგორია? მე ძალიან დიდ პატივს ვცემ იმ გუნდს, რომელთან ერთადაც იქნა მიღწეული შედეგები ამ წლების განმავლობაში, რომლითაც ვამაყობთ. მე ჩემი გადაწყვეტილება მიღებული მაქვს, მაგრამ რა თქმა უნდა, მე გუნდთან მექნება კონსულტაციები და ამის შემდეგ ვისაუბრებ. დაწოვებთ პოზს. ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში კი დღეს 17 საათზე უმრავლესობის გაფართოებული სხდომაა ჩანიშნული, სადაც სწორედ პრემიერ-მინისტრის კანდიდატურაზე იმსჯელებენ.